Սինոպտիկոսը սակարթոլոշի ունալեք ու ամինց պրոգնոզիրեբեն իկրոլեպ սուստի կարիմ, արմդ գրադի ամին դեպի ծխրամետ իյանուրի շեմ դեկարիս մոսալոդնել ռոգրս տասավրետ հասավ է աղմոսավոլ է սակարթոլոշի, պիլիշիկի հայրիս տեմպերատուրա 8 գրադուս ամդ საქართველოს მთელ ტერიტორიაზე გამოიდარებს. დასავლეთ საქართველოში გვექნება მცირე მოხრობლობა და უნალიკო ამინდი. რაც ეხება აღმოსავლეთ საქართველოს, აქ დროდამოშვებით გუბლიანობა მოიმატებს, იქნება უმეტესად უნალიკო ამინდი. დედაქალაქშიც გამოდარება არის, უმეტესად უნალიკო ამინდია, სუსტი ქარი და დღის განმავლობაში ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 5 გრადუსს მიაღწევს.